მოდა, ეს არის იარაღი, რომელსაც საჭიროების შემთხვევაში გამოიყენებ. და თუ დონატელა ვერსაჩეს ეს სიტყვები ოდეს მექსმენიათ, მაშინ მიხვდებით, როგორ გადაწყდა უძველესი ქართული ნაგებობის და კულტურული ცენტრის, კინოთეატრი აპოლოს მოდის მეშვეობით თავიდან აღორძინება. 1909 წელს კინოთეატრებისთვის აგებული ერთ-ერთი პირველი შენობა მოდერნის სტილის ღირსშესანიშნავ ნიმუშად ითვლება. თუმცა მისი მრავალწლიანი პარალიზების შემდეგ, როგორც იქნა გამოჩნდნენ კრეატიული, მონდომებული და მოდაზე შეყვარებული ადამიანები, რომლებმაც აპოლო ბოლო დროინდელი ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური მოდური მოვლენის ეპიცენტრად აქციეს. ჩვენ გვინდა საქართველოში სტილის, მოდის და სხვა მიმართულებების განვითარება შევუწყოთ ხელი. ყველაფერი რაც დიზაინს ან მოდას ეხება, ჩვენი თემაა და შევეცდებით, რაც შეიძლება მეტი გავაკეთოთ. ამით მხოლოდ მოხარულები ვიქნებით. ქალაქში, სადაც დიზაინერების უმრავლესობა ქსოვილებს ლილოს ბაზრობიდან ეზიდება და კოლექციებს Google-ში ნანახი წლის კონცეფციების მიხედვით ქმნის, NG Galaxy მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა. წინა სიტყვაობად იმასაც გეტყვით, რომ საერთაშორისო კომპანიის დამფუძნებელი ქართული წარმოშობის ქალბატონი ნანა ერნანდეს კეტაშვილია, რომელსაც ქართული მოდის ასახორძინებლად უკვე ბევრი გეგმა აქვს. კინოთეატრ აპოლოში გამართულ დახურულ წვეულებაზე თავი მსოფლიო მოდის რამოდენიმე მნიშვნელოვან ფიგურასთან ერთად თოლმა თბილისის ფორმა ელიტამ მოიყარა. არაჩვეულებრივია ყველნაირი ინოვაცია, ყველნაირი სიახლე საქართველოში, თბილისში, ჩვენს ქალაქში. რამდენი ახალი მაღაზია გაიხსნება, რაც უფრო მაღალი კლასის ბრენდები შემოვლენ. ეს ჩვენს ქალბატონებს კიდევ უფრო გაახარებს, ასე რომ მე რა თქმა უნდა ძალიან მოხარული ვარ. ძალიან ვიხარია, რომ უფრო და უფრო ინტერესდება მსოფლიო მოდა, ქართული მოდით, ჩვენი საზოგადოებით, და ვიხარია, რომ ესეთი დონის ღონისძიებები იმართება და კიდევ უფრო გამიხარდება და კიდევ უფრო მეტი გაიმართება. Jean-Claude, ჟიტრუა, ვერსაჩეს და რობერტო კავალის მოდის სახლების წარმომადგენლები. ეს იმ სტუმრების ჩამონათვალია, ვინც ამიერიდან თბილისურ მოდასაც გაიცნობს და დიდი შანსია მათი ბრენდული სამოსის შესაძენად პარიზში და მილანში გადაფრენ გადმოფრენა აღარ მოგიწიოთ. კომპანია NG Galaxy-ს თბილისური მოდის სამყაროსთან დაკავშირებით დიდი გეგმები აქვს. საქართველოს შესახებ ფიქრი ჯერ კიდევ 3-4 წელიწადს წინ დავიწყეთ. და საუკეთესო გამოცდილება, საუკეთესო კონტაქტი ნანა ერნანდეს გეტაშვილის სახით შევიძინე. მისგან ჩვენ დიდ მხარდაჭერას, ინტერესს და საქმის სიყვარულს ვიღებთ. A lot of interest and a lot of passion. We are developing not only in a very consolidated cities like ჩვენ ვთქვით, რომ შევიდეთ არამხოლოდ ისეთ დიდ მეგაპოლისებში, როგორიცაა ნიუ-იორკი და პარიზი, არამედ გვინდა ჩვენი მაღაზიები ახალ ბაზარზე, თბილისისნაირ ქალაქებში გავხსნათ. პარტნიორის სახით კი კომპანია NG Galaxy ყავს და ძალიან გვეხარია. საპატიო სტუმრებს შორის ერთ-ერთი დიზაინერი და მოდის სახლის დამფუძნებელი Jean-Claude ჟიტრუა გახლდათ. ეს უკანასკნელი ნანა ერნანდეს გეტაშვილის ახლო მეგობარი ყოფილა და სწორედ მისი ხათრით ჩორეულ და ჯერჯერობით უცნობ ქვეყანაში დიდი ინტერესით ჩამოვიდა. ჟიტრუას ჩვენი დიზაინერების შესახებ რა გასაკვირია და არაფერი სმენია, თუმცა გემოვნებიან ერთთან თანამშრომლობაზე უარს არ იტყვის. ჩემი ჩამოსვლის მიზანი არ ყოფილა მხოლოდ ჩემი საქმიანობა. მე საქართველოს ვეწვია როგორც მეგობარი, ქალბატონი ნანას მეგობარი. მე დავიბადე პატარა ქალაქში და საქართველოს ძალიან მეგონებს ჩემ მშობლიურ მხარეს. ასე რომ ეს პატარა შედარებაა თქვენი ქვეყნისა და მოდის სამშობლოსი. Georgia on my mind. ასეთი გახლდათ იმ პერფორმანს ჩვენების სახელწოდება, რომელიც კინოთეატრ აპოლოში ვიწრო წრისთვის გაიმართა. პანტომიმის თეატრის დადგმის, ვიდეო ინსტალაციის და პრეტაპორტე და ოთხი წუთ დასაცმლის ჩვენებების ნაზავი ქართული კეთვოქისთვის ნამდვილად სიახლეა.
უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია ქართული საქართველოს ძალიან გვაკლია ესეთი ჰოლდინგები, რომელიც აი ამდენ სილამაზე შემოიტანეს საქართველოში. Ну там я ха Версачес როგორც დიდი კომაგი და ერთდროს მისი თანამშრომელი. მივესალმები, ძალიან მიხარია. არა მარტო თბილისის მოდური ცხოვრებისთვის ახალი ეტაპი, არამედ უძველესი კინოთეატრი აპოლოს აღორძინების და რეკონსტრუქციის დასაწყისი. ასე აფასებენ მესვეურები დახურულ ჩვენებას, თუმცა მზადაა კი თბილისის ფეშენ სამყარო იმისთვის, რომ მსგავსი რანგი სტუმრები მიიღოს. მივდივართ იქამდე, რომ გაიხსნას ესეთი მსოფლიო ბრენდი საქართველოში და სხვადასხვა ქართული ბრენდები მე დარწმუნებული ვარ, რომ სერიოზულ კონკურენციას გაუწევენ ისეთ მსოფლიო ბრენდებს, როგორიც არის თუნდაც კავალი, თუნდაც ვალენტინა, თუნდაც დოლჩე გაბანა და ასე შემდეგ. მოდა უნდა იყოს რაღაც დილით მზიან ამინჩი გაღვიძების მსგავსი, როდესაც ფანჯარას აღებ და ამბობ, რა მშვენიერი დღეა, ამბობს რობერტო კავალი. და თუ კომპანია NG Galaxy სწორედ ამისკენ მიულტვის, მის წამოწყებას ორივე ხელვაწეული მივესალმებით. მთავარი კი ისაა, რომ ჩვენი ქვეყნის სახელი არა რევოლუციებით და საპროტესტო აქციებით, არამედ ნათელი სახეებით ან თუნდაც გემოვნებიანი მოქალაქეებით დაამახსოვრდეთ.